გამარჯვებული სისტემა, რომელიც რომ არა მათი მონდომება და ეს ყველა რეფორმები სწორედ საჭირო და ერთმანეთის მხარდაჭერა და გაზრდა გავზიარეთ ერთმანეთის ასე ვთქვა მხარდაჭერაში რა შეხვდა და გაუგებრობა ჩვენს კარგად და ნაია დაიწყეთ და მე გადავდი დიდი მადლობა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად უერთდება 16 დღიან გლობალურ კამპანიას, რომლის მიზანსაც წარმოადგენს ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა. დღეს ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, ასევე შეხვედრაში მონაწილეობდნენ როგორც საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ასევე სახალხო დამცველის აპარატიდან წარმომადგენელი პირები. ჩვენ არაერთ საკითხზე ჰქონდა მნიშვნელოვანი დისკუსია. სამინისტრომ წარუდგინა ერთგვარი ანგარიში ბოლო პერიოდში განხორციელებული ღონისძიების შესახებ. ფიქრობ, რომ მსგავს ფორმატში შეხვედრები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ეფექტურად დავდგეგმოთ სხვადასხვა შემდგომი ნაბიჯები ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით. დღევანდელი შეხვედრა სწორედ ეხმაურება იმ საერთო პოლიტიკას, რაც მთავრობას გააჩნია ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოგეხსენებათ, არის ერთ-ერთი მთავარი უწყება, რომელიც ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ იბრძვის, როგორც პრევენციის, ასევე რეაგირების ნაწილში. და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ის ქმედებები, ის აქტივობები, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრო ახორციელებს, ან მომავალში გეგმავს, რომ განახორციელოს, ამის შესახებ ინფორმაცია მიაწოდოს არასამთავრობო სექტორს და საერთაშორისო ორგანიზაციებს, მოისმინოს მათგან უკუკავშირი და ერთობლივი ღონისძიებებით წარსდგეს უკვე შემდეგ საზოგადოების წინაშე. შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან აქტიურად ახორციელებს ცნობიერების ამაღლების ღონისძიებებს ამ კამპანიის ფარგლებში, რასაც შედეგად მოყვება ხოლმე და იმედი გვაქვს, რომ წელსაც ესეთი შედეგი დადგება, მიმართვიანობის მნიშვნელოვანი ზრდა. ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის შემთხვევების აღმოფხვრისთვის და ქალთა გაძლიერების მიმართულებით ეფექტიანი ნაბიჯების გადადგმისთვის მნიშვნელოვანია კოორდინირებული მუშაობა. მათ შორის მნიშვნელოვანია, რომ უწყებების მიერ ამ სამუშაო პროცესში მოხდეს საზოგადოების, არასამთავრობო სექტორის, სახალხო დამცველის მეტი ჩართულობა.